პრემენსტრუალური სინდრომი, ანუ PMS-ი. ეს არის ფიზიკური და ემოციური სიმპტომების ერთობლიობა, რომელიც მენსტრუაციის დაწყებამდე 1-2 კვირით ადრე, ანუ ლუთეინურ ფაზაში ჩნდება. PMS-ის გამოხატული სიმპტომებია: შეშუპება და შებერილობა, მკერდის ტკივილი, ზოგჯერ თავის ტკივილი და შაკიკის განვითარება, შესაძლებელი არის შეკრულობის ან ფაღარათის განვითარება, სპაზმები მუცლის არეში, წონის დროებითი მომატება, რომელიც შეიძლება გამოწვეული იყოს ორგანიზმში სითხის შეკავების გამო, გაღიზიანებადობა, ხასიათის მკვეთრი ცვლილება, შფოთვა, ასევე მადის მომატება განსაკუთრებით გახშირ წყლების მიმართ. იმისათვის, რომ PMS-ის სიმპტომები შეგიმსუბუქდეთ, გირჩევთ: შეიტანეთ მეტი ცილა კვების რაციონში, შეზღუდეთ კოფეინი, ალკოჰოლი და თამბაქოს გამოყენება, იარეთ ფეხით, ივარჯიშეთ მსუბუქად და დღე-ღამის განმავლობაში დაიძინეთ 7-9 საათი. თუ პრემენსტრუალური სინდრომის სიმპტომები თქვენი ცხოვრების ხარისხს მკვეთრად აქვეითებს, სასურველია ექიმთან კონსულტაცია, ზოგჯერ საჭირო ხდება დამატებითი მკურნალობა და ჰორმონალური ბალანსის შემოწმება.